გესალმავთ ბეთა, მადლობა რომ მოგბძანდით ჩვენთან სტუდიას. გავარჯივოთ გიორგი საღოუმშვიდობის телемаყურებლებო. ბატონო შავა, პარლამენტი უკვე ზეკ თავרובას დაამტკიცებს, თქვენ კი არჩევნების შედეგებს არცნობთ. რას აპირებთ და რა შეადანაშაულებთ ცესკოს კონკრეტულად? მოდით პირველ შეკითხვა ასეთი იყოს. არა ცესკუს არავითარი დადანაშაულება არ ჭირდება ის თვითონ არის დამნაშავე ორგანიზაციის სტრუქტურა სადაც სულდება არა კანონი და ხალხის ძნება არამედ პოლიტიკური შეკვეთა და ბატონის მითითებები და სადაც არის ესე რომ აი ამ ხელა უდიდესი გაყალბების ფონზე რაც მოხდა ივანიშვილის схემით ეხლა აქ კალბატონი გამოდიოდა ერთ-ერთი პარტიიდან ჩვენო პარტიაზე არაფერს არ ვსაუბრობდით შეგნებულად მივხვდა რომ 4 წელი მას ტელევიზიიდან ბანზოგინების კორიენტელიზმის ჩვენი მსამართით მივხვდა რომ ოცნების დაბეჭდილ პროკლამაციებში ჩვენს წრემამდე ისინი წარწელებდნენ ახლა არქივებში დირმაინაშოვს გულს ხო ახლა ეს კალბატონი არ არის ერთფეროვანი ლიდერი უფრო დიდი უფრო სეკაუზევით თანხამო რა ეს პარტიაზეა საუბარი დიო და ეს ახლა ისე გამოვიდა რომ აი ამ ცესკომ საგUARTვა ჩვენ კომისიის წევრის ადგილი და გადასა ამ პარტიას. კი ვიცოდით 4 წლის წინ რომ ამ პარტიას შეიყვანდა ივანიშვილი პარლამენტში, რადგან თვითონ ეს განაცხადა მან თავის ინტერვიუში, შეიძლება ამოციოთ ეს ტელესიუჟეტი, თორემ ჩვენ გადმოგიგზავნით, რომ აი ოპოზიციად მესახება ეს ეს პარტია უთქვა, ჩვენ არც ამაზე გაიუკეთები არიეცია, მაგრამ ეხლა უკვე, ეხლა უკვე მეტის მეტია, უკვე შემოგვიواردნენ ოჯახში პირდაპირ ამ პარტიის სახელით და გვართვენენ უკვე კომისიის წევრს და პარლამენტში ხო არ შეგვიშოზ და ჩვენს მაგვრად შეუშვეს ნაცები, პატრიოტები თუ არაპატრიოტები თუ ურაპატრიოტები და ყველა ეხლა უკვე კომისიის წევრიც აგვართვეს რაც არის წარმოუდგენელი და უპრეცედენტო ბოროტმოქმედება და ნიშნავს იმას რომ ივანიშვილი აკძელებს დანაშაულებრივიქმედებებს აი ხო ყაჯაღი მოიპარავს რაღაცას გაქურდავს, კურდი ვიღაცას მძარცული გაძარცოს, მე ეს შეაჩერებს მოქმედებას თუნდაც იმისათვის რომ ის წართმეული და მოპარული აი თვითისოს აიდოს გაინფორმოს რა რაღაც აკნავს ხო შეუჩერებლად მიდის ჩვენს ძინა ამდენ გააღalbებისა და ბორდ მოქმედების ტექნოლოგიები და იუ кое ახალი ამბავი რომ კომისია წევრი წაგართვის დღეს გავიგეთ კიდე ახალი ამბავი რომ 3 ივლის ნebo დაფინანსებაც უნდა თუ წაგვართვან და გადაგонуნაწილონ აიმ პარტიებს, რომლებსაც იქ 20 კვალიფიციური, рис 20 კვალიფიციური პარტია, ამერიკას არ ყავს 20 კვალიფიციური პარტია, ორი პარტიაა და ის მესამე მწوانهები და სოციალისტები, ვერაფერ შედგენენ პარტიებად და გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას ყავს ხუთი პარტია მაქსიმუმ კვალიფიციური, საფრანგეთს არის 3-4 და საიდან გამოვიდა საქართველოსში 20 კვალიფიციური პარტია და გამოვიდა ყველაზე დიდი ბოროტება ისიც რომ ჩვენს ხარჯზე აფინანსებენ აი მათ. ვიღაცა ვიღაცა საიკიდა ბლოკში, ჩაეწერა ერთკაციანი პარტიის ლიდერი და ამ ნახა უკვე სარჩო და საბადებელი ბიუჯეტის ხარჯზე და რაც თავარია ისეთი პარტიის ხარჯზე, რომელიც 20 წელია დაუცხრომლად იბრძვის ხალხის ინტერესებისათვის. თუმცა პატრიოტები არ არ უჭერენ მხარს ახალ ministrთა კაბინეტს. მამნიშულობა, ახალ მინისტრაგაბინეტს დაუჭერენ თუ არ დაუჭერენ. ეს არის ოცნებაზე უარესი ოცნება. ეს არის ივანიშვილის და რუსეთის სადაზურო სამსახურების ჯგუფი პირდაპირ. პირდაპირ. იმდენს ეკითხოთ საერთოდ მინისტრთა კანდიდატურის შესახებ. და თოთოეულში ხოჭავ პუტინს ეს თેલી სქემა არის ბატონი პუტინის დამუშავებული, რაც მოხდა აი ამ არჩევნებს ზეც, მაგრამ ამ სქემას კიდევ ეკნებოდა ის უპირატესობა რომ ممართული ყოფილიყო ტერიტორიული თელნობის აღდგენისაკენ იმისათვის რომ შეწყვეტილიყო ბორდერიზაცია, იმისათვის რომ რა ერთხელ მეტყვას გახსნილი იყო ეს დაწესებული საზღვრები რუსეთთან თუ დალოცვილი არ ვიცი უკვე როგორ ათქვა და გასული იყო ეს ჩვენი ხალხი და ეშოვა სარჩო საბადებელი იმ ბაზარზე რომელიც ქართლობის შეკმნილია ბოლოს და ბოლოს რომელიც პეტრე პირველის შეკმნილია ქართლის ხო ეს იმპერია იოსებ სტალინის შეკმნილია. აბა ამ სამისახლის რუსში რომელიც შეკმნა ეს ამხელა იმპერია და ქართლელებს დიდი წული ვისახშა და დღეს ამ უზარმაზარი ბაზრიდან გამოდევნილია მარტო ქართველები და ხარობს და ფულს აკეთებს ყველა ერიზ და ეროვნების არგომანდებელია. მე თვითონ ხალხი მოვმართოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი მეგობრობა რუსეთთან, ჩემთვისაც და ხალხისთვისაც მიუღებელია, რომ პუტინმა დაგვიკომპლექტოს პარლამენტი. ეხლა უნდა უკვე რომ პირდაპირ უშიშროების კომიტეტი შეუშვა თავისი ხალხი. რატო პირდაპირ გაიგოს იქაა ნუ არ გინდა ხო ვიცით ხო იქ ნაპა ნაპა რა სამხედრო დახმარება მოდის რა გეგმებია ყველაფერი პირდაპირ გაიგოს ნუ რამე შერობა გოცნებიდან ჩვენ რა გაიგებდა ამას არაფერი პრობლემაა ბატონ პუტინს ამისი არ გააჩნია ანუ ეს არის რუსეთის ხელმძღვანელობის და კრემლის მორიგი სქემა და დღეს უკვე vdgas uh, sakitxi geopolitikura des arali marto chveni kartuli archievnebis uh, shedegi an uh, satave an dasasruli es ari didi geopolitikuri gadanatzilebebis faktori uh, uh, mogesenebat uh, mravali saukunovani shesonobis shemdeg uh, iknebva ruset iran turkhetis aliants uh, ratkmodde somqhetis da azerbajjanis monatzileobit და ჩვენ ვვართ აი როიტყვენ დასავლური ორიენტაციის ქვეყანა, ქრისტიანული ცივილიზაციის ფორპოსტი აღმოსავლეთში ერთადერთი აი აქ ამ ალიანსის ხელშეშლელი ფაქტორიად. თავისთავად შეგდია რომ ახლა ამას ასე რეაგირებს გარშართატოებდა, არავين და შესაძតាមისად ახალი გეგმაც გამოგვიცხადა კრემლმა, ორი დღის წინ, რატომღაც არ მეკცეს ყურადღება ანალიტიკოსებმა თუ არ ეცალათ ამ ეგრეთ წოდებული თავרוვის დამკვიდრების გამო და ამ თავרוვაზე კიდევ ેલા პარაგებს ალბათ. რომლის თანახმადაც ჩვენ გვთავაზობენ ამირკავკასიის თანამეგობრობაში გაერთიანებას თანასწორ უფლებიან სუბიექტებად აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან. აღთ მანამდე ჩუნდობაღიროთ მათი დამოუკიდებლობა და ყოლა ეს ერთად უნდა შეყარონ ევრაზიის კავშირში და ოდესმე თუ ჭუვით მოიქცევით და არ გავაღიზიანებთ ბიძია ბაბუებს თუ რუსებს შეიძლება იფიქრონ ტერიტორიულ ინტეგრაციაზე, აი მაგ ფაზერთან, ну თავიდან конфедераცია და მერე შეიძლება ფედერაცია. ანუ მხედრულობაშია ის, რომ ჩვენ ფაქტუროთ ვაღიაროთ საქართველოს დაშლა და ფაქტუროთ დავამთავროთ ჩვენი მომავალი და ისევ დაუბუნდეთ მონगोलურ სამყაროს. მე ხლა რუსული კულტურის ცენტრезде ვერა ნიორმასაულის იქ მაქვს დამთავრებული მოსკოვში დიპლომატურ აკადემია და ისეთი წრეები დგალებდნენ ამაკადემიაში მოგხსენებოთ, ეხლა აღარ არის საუბარი ბრეჟნევის და ანდროპოვის შვილები როიქს დალებდნენ და ლექციებს გვიკითხავდნენ, მაგრამ აი ძველი რუსული არისტოკრატი ინტელიგენცია, მરોზოვები და ორონცოვები და ეს ნარიშკინები, აი ეს ეს წრე იყო, რომელმაც კარგად იცოდა საქართველოს ისტორია, ჩვენი ცივილიზაციის ფასი ძალიან პატივსსემ და ქართულ ხალხს, მაგრამ ეს ის ელITARული წრე, რომელიც საერთოდ ამიც ვერქმნის, ვერც კრემლის კარზე და ვერც საერთოდ ფართო მასებში და შესაბამისად ის სხვა ცივილიზაცია, სხვა მიმართულება, მათ არ უნდა ვიმეგობროთ, მათ არ უნდა გქონდეს დიპლომატურ ურთიერთობაც, მათ არ უნდა გქონდეს ვაჭრობაც, უვიზო რეჟიმიც, მაგრამ ეს ყველაფერი მას შემდეგ რაც ბორდერიზაცია შეწყვეტდა, მას შემდეგ რაც აღარ დაიყვანენ მეჯურის ხევიდან ფიჭხზე გასულ იმას ადამიანს იმას ზჩინვალის იზოლატორში და აღარ მომიკლავენ 4 ზორიას ეს საკითხები თუ არ მოგვარდა პირველადი, ხო? ეხლა მეზობელთან რომ მოგვივა ჯხუბი, თქვა ციტატაზე, ხო? თოფსეს რო არ მოარტყავ, მაგრამ ისე შესაშინებulat, ხო? თუ არ შერიგდი და არ მოილაპარაკეთ, ხოერ მიხვალ სუფრაზე და ვერ დაჯდები მის ოჯახში, არა თუ კეიფი აქვს? ხოლაფ ეს თავისი წესი და რეაქცია ჩვენ უკუღმა ვიცხებდით ან ორიენტაციები გვერევე ახლა მე ვერ დავეთანხმები ასე რომ პოსტულაცი იმის თაობაზე რომ თითქოს ჩ ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა ყოფილიყოს ივანიშვილის თავრობის და სერგენკოს დამსახურება მიუხედავად იმისა რომ სერგენკოს მიმართ ანტიბადურით არوار მეთქი განწყობილი ვთქვი ძინა გამოსვლაშიც ხო ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების საჩუქარი საქართველოსე და ეს საჩუქარი განხორციელდა ბევრი უფრო ადრე ვიდრე მოვიდოდა ივანიშვილის ხელისუფლება. ამ ნებისმიერ ხელისუფლების დროს არაფერ კავშირში არც აგაშვუნის ხელისუფლება და არც ივანიშვილის ხელისუფლება აი ამ ცეჰაბედის პროგრამასთან არ არის, ეს არის შეერთებული შტატების საჩუქარი, ქართულ ხალხზე შეიძლება ეთქვას, იმიტომაც სამწუხაროდ ეს ცეჰაბედი ძალიან მასობრივად იყო მოძებული და მინისტრების კანდიდატებზე დაგისვამთ შეკითხვას. ანუ კანდიდატების მოსმენა პარლამენტში და დაავალოთ ეს პროცედურები ჩვენ შეგვაქვს სარჩელი იმის გამო რომ კომისიის წევრი თავარტვეს და ავტეხავს ალიანディ საერთაშორისო ხმაურს და ასევე შევიტანთ სარშოს როგორც კი საგვართმევენ სამმულინო დაფინანსება. ჩვენ ამ სამმულინო დაფინანსები დავდივართ რაიონებში, ვატარებთ სარჩენო კამპანიას, ვახერხებთ კონფერენციების ჩატარებას, ასევე ვიზიტებს, სადაც ვმარხავთ აი ამ რეჟებს და ახლა ბუნებრივად გასაც განგარგულება პატრონന്മാრო, მაქსიმალურად ესე მოახერხოთ, მაგას გგონია რომ ფინანსი და ფული სწხვეს ყველაფერს. იდეაც სწხვეს ყველაფერს. რაც მეტად ვიქნები შევიწრუებელი, რაც მეტად საგვართმევენ უფრო მეტად გავngელდებით, უფრო მალე დავამთავრებთ აი ამ რეჟიმს. ეს არის ისტორიის კანონი და წესი და არი ჩვენი კაპრიზი და რაც მეdatatables დაწოლა inz ზეწოლა იმდენია ქვემუდან ამოწოლა ბუნებრივია დღეს იყო მინისტრ კაბინეტის კანდიდატების მოსმენა პარლამენტში ਤੇ თქვენ როგორაფასებთ კვრიკაშვილის მინისტრთა კაბინეტს სადაც მხოლოდ ეკონომიკური გუნდი შეიცვალა ეს არ არის კვრიკაშვილის მინისტრთა კაბინეტი მე ერთხელ აღნიშნავს და აღმინდა საზოგადოებას თავმოაბეზრო ერთი და იგივე შეფასებებით ან თქვათ მსგავსი შედარებებით რო ეს არის შეზღუდულს საზოგადოებრივი საზოგადოება ივანიშვილი სახელობის და თავობა, რომ ეს არის ხელისბიჭების თავობა, რომ ეს არის უსახო იდი ადამიანების ჯგუფი და გაერთიანება და საბოლოო ჯამში ეს არის კოჰაბიტაციური თავობა, ნაცმოძრავობის ხალხი ესენ, ესენი, ყოლა იყო ნაცმოძრავობის ამ თავობის წევრი, ან მაღალი თანდებობის პირი, ან დააფინანსებელი, ის ალავიძე აფინანსებდა ნაცმოძრავობას გაკანებული, ის ხეჩიკაშვილი აფინანსებდა გაკანებული ნაციონალურ მოძრაობას, ის, რა ქვია, წულუგიანი საგაშვილის პირადი წარმომადგენელი იყო სტრასბურგში ევროპის სამართალურში რათა ამბები მოეტანა მალე რო შევიტანე სარჩოს არჩეულების გაყალბებაზე ის იქ ბლოკავდა ჩვენ სარჩელებს და აცხადებდა მიუღებლად 34 მუხლის თანახმად ევროპის სასამართლოში ეს ხალბატონი იყო მასევოლებოდა სოზარ სუბარი იყო სწორედ სახალხო დამცველი ნაცმოძროობის მიერ დამტკიცებული რომელიც გავებული ებძო და ეკლესიას და გავებული ისავდა სექტებს. ეხლა გავებული არც არავის არ უნდა ებძოთ, არც არ უნდა არ უნდა დაიცუნდა ობიექტური იყო ყველა წში, ხო? ეხლა საპატრიარქო ამას არ ახსენებს გამომდინარე ქრისტიანული მიტევების პრინციპებიდან, მაგრამ მე როგორც პოლიტიკოსი ვალთემულეორეს გავახსენოთ, ასო გოდებას ვინ არიან ესენი და შემდგომ ქართუ ჯგუბში გაზვდილა ეს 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 თეთიაწულუკიანი, ნუ იურისტები არ გამოდგა თქვენ გახსოვთ, იუსტიციის ministri იყო და მისმერ ხა მოწერილი საბრალდებულ დასკვნები და პროცესულური განკარგულებები აღმოჩნდა ყოლაფერ უკანონო ნიმიტომ რომ იურისტი არ ყოფილა თორმე განათლებვით და არ შეიძლება გენერალური პროკურორი იყოს არ აიურისტი ისე რომ როგორც არ შეიძლება თქვა თერაპევტმა გააკეთოს ონკოლოგიური ოპერაცია აკძალურია საერთაშორისო სტანდარტებითაც საერთო ქულოვნებობებით. ანუ ფაქტურად თაღლითი არსებო. და დღეს იუსტიციის მინისტრს ткиცდება ისე. ეხლა ისე მავნე შევს რომ ჯვარმეწეროს 40 კაცი ყავდეს დახურეტილი, ქუჩაში არ გამოტარებინ და სორსიზებდნენ, თვითფეროს ბიუჯეტი მომამიზის დახურეტილია. იცით თქვენი ამბავი ხო? ხოდა ეს გულოპარაგებაა ევროლიბერალურ ღერבולებებზე და კიდევ რაღაცა დიდ ჰუმანიტარულ ჰუმანიストო ტრადიციებზე. სამწათო მოხდა, ანუ ურჩებિયાન ძველი ministrები და მხოლოდ ეკონომიკურ გუნჩი მოხდა ცვლება. ანუ ამით აღიარა ქართულმა ოცნებამ, რომ ყოველზე დიდი გარუღევა აქვს ეკონომიკურ. არა, მარტო რატულ აქვს ყოველზე დიდ გარუღევა ეკონომიკურ გუნჩი. ანუ სხვა სხვაგანაც უნდა მომხდარიყო ცვლილებები. ო, ცრულლებები უნდა მომხდარიყო ისე რომ არ ყოფილიყო ივანიშვილი ქვეყნის ბატონი, პატრონი და მმართველი. აი ეს იყო ცრულლებების არსი, მაგრამ იმ ფაქტორების გამო, რაც ჩვენ ვიცით ხელისუფლებაშია რეპრესიები, mosqid-ვა გაჭიროებული მოსახლეობის გააღალდება, ფალსიფიცირება, საარჩივო კომისიების უზურპაცია. ეხლა რატო გვართმევენ ჩვენ საარჩივო კომისიაში წევრს? თუ ვიცი და რატო აძლებენ პატრიოტი ალიანსს? იმიტომ რომ პატრიოტი ალიანსი ა მომოალი არჩევნების დროს небеის მერ გაყალბებული ოქცე მოუწერს ხელს. ისევე როგორც ბრეზოლები მოუწერენ небеის მერ გაყალბებული ოქცე ხელს. ანუ ეხლა wemzadeva ბიძენი ივანიშვილი შეამდგომე არჩევნების გასაყალბებლად. და ამის გამო გUARTმევ ჩვენ კომისიის წევრს იცის რომ ჩვენი კომისიის წევრი ეხლა თუ არ გამოდგა ძალიან სულ გაყედული და არ გაიყიდა იქვე უბანზე 500 თუ 1000 დოლარად აუცილებლად საჩივარს დაწესებს როცა დაიწყებენ გაყალვებას. ამიტომ ეხლა ვეკანკალებ თამაზე და ამიტომ უნდათ ამ კომისიის წევრის საერთმევო. შესაბამისად ამ არჩევნების პროგრესი და ისტორიული მნიშვნელობა მდგომარეობდა იმაში რომ დაგੁੰთავრებინა ერთი ქვეყნის მძარცველი, ქვეყნის დამაქცევარი, მატყუარა გადამგდები კაცის დიქტატურა ქვეყანაში. და ეს ვერ შევლენ, ნუ პირველ რიგში პოლიტიკოსებს ბრალია, ჩემ თამზე ვიღებ და რა თქმა უნდა, ყველას ბრალია, ვინც ვთქვათ თუნდას გაჭიროების გამო მოხიდა ხელი, ვერცხს და წავიდა და მისახბა. ან თუნდას იდეის გამო რო კიდე შეეროდა ამ მატყუარას რაღაცა წავიდა და შემოხაზა ან იმის გამო რომ კომისიის წევრი იყო და დაავალეს გაყალბები და დილიდანვე მოაწერა თავის უფალო ხელ რო მე რაც უნდა ეჭეერათ და ასევე ეს არის იმათი ბრალი ვინც არ მოვიდა არქივებში ეს არის მოსახლეობის 60%. სხვათა შორის უისტონ ჩერჩილს בער სხვა ბძნულ აზერბაიჯანთან ერთად ერთი ანდაზადクセული ფრაზაც נათქვამი. როდესაც მთავრობას ირჩევს ძალიან კარგი ხალხი რომლებიც არ მოდიან არქივებში. ანუ პრაქტიკულად აის საშინელი რეჟიმი რომელიც კიდევ ძალიან ბეურნებას მოიტანს არჩეულა იმ საუკეთესო ხალხი ზმიეთ რომელთან მოვიდა არჩეულებში ქონდა რა თქმა უნდა არგუმენტი გულგატეხილობის მიზეზი ნიჰილიზმის мотиваცია ქონდა პირადის საკმეც რომ დღეს თქვა შეიძლებაობა ბავშვი მეტოებინა სამსახურ მეტოებინა მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ყველაფრით ისარგებლა აი ამ თაღლითმა მოვიდა ხელისუფლებაში და დღეს გვინიშნავს საკუთარ ბიზნეს მართველ გუნს გuintkitses ues mtavroba o ra ram tavrobaze sheyloba tavrobaze sheyloba saubari rodesas program arvisit ძერ ვიმე მოისმინა პროგრამა ქართული ოცნების ძინა არჩევნებზე ტყუილები მაინც ვიცოდი და დავიხსოვნეთ ხო ეს უფასო ფული ეს სამუშავად ადგილები მაღალი პენსიები ტარიფების განახლებება 150 ფაბრიკა ქარხანა დაბალ პროცენტიანი კრედიტები ეს ვალებიდან ხალხის განთავისუფლება ჩამოწერა პირგასამტეხლობები და სხვა და სხვა ეს ყველაფერი ვიცით გამოდგეს ყველაფერი ტუფთა ხო გამოვიდა ივანიშვილი და გითხრა რომ მე მას ან არ დაკປີები ვარ თუ ან მარტო ერთხელ დაკປີდითო ანუ კაცი პრაქტიკულად წავიდა ბიბლიის და ღმერთის ძინაამდე ბიბლი ეწება როგორ არ ერთხელ მიწქოს და ალბათ მუდმივად უნდა შეუძახოთ ამის დაუბაზე ყველას მას და მის მსგავსებს პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი კაცმა სიტყვა თქვა რომ დენისტარს გაგინახევრებთო თუმერ კალაძემ და იმან როცა დაჭირდა მათ ბიზნეს ინტერესებს აიღეს და დენის ტარიფიციაციას და პროცენტების აციეს საბანკო კრედიტის და დღეს უკვე 900000-მდე ადამიანები საბანკო კაბალაშია გამული და ერთი სიტყვა არ არის ნათქმელი თავრობის წარმომადგენლების მიერ დღეს პარლამენტში ლახლაკებდა და არც მათი ასე ვთქვათ პასუხების მომსმენი ეგრეთ წოდებული დეპუტატების ზmier იმის თაობაზე რომ რა ეშველება 40000 სტუდენტს რომელიც გადაუხდელობის გამო სტატუს შეცერებული ქუჩაში დაიარება და ის კომპლექს კომპლექს მაგრიტიკებელი მინისტრი ბატონი რომელსაც მე დავარქვი ბავშო კლუბია თავის დროზე პირველ რიგში დავინახე და სამწუხაროდ სურ გამოდიქი ხო აცხადებს რომ მარტო 5% ე არის გარიცხული უფინანსების გამო დანარჩენ 35% დიო ესე იგი თაღლითიაო სამხედრო სამსახურში თავის არიდების მიზნით ჩააბარა უნივერსიტეტში ეხლა მარტო ასეთი განცხადების გამო რა ადმინისტრის დამტკიცებ პარლამენტი კი არა ხარ. უნდა ამ წამო올ო ხალხმა კეცხელა გამოყაროს სუყელა იქიდან იმათウェუბნები. თურმე ministrbes axal shemadglobashe Viktor Dolidze's aris. აი არა პარლამენტო ოპოზიციიდან მოხვდა პირდაპირ ministrta kabinetshi. როგორ აფასებთ მის ეხლა მე ობიექტურად ობიექტურად გეტყვით, czym თუ ზარტული ვექტორზე საუბარი, იმიტომ რომ როდესაც მე გამიკეთეს ოპერაცია ავსტრიის ძალახალაკ ვენაში 27 ნოემბრის მოვლენების შემდეგ როცა ნაცმოძროებას ნაცმოძროობის წინ ადგილ ბძოლას და საგაშმის წინ ადგილ ბძოლას შემი გული შევწირე. ახლა მეტ რაღა შემეწირა ხო? ნუ ფიძნებიც სოცხალი გადაგდჩი. და აღვირახსნილი უنامუსუებია ივანიშვილის თამადობით, რომ მე მიძახიან ალიანსში მყობს ნაცმოძროობასთან, ხო? ამათ თუნდაც ამის გამო ჯოჯოხეთი გარანტირებული. ა ქვეყანაშიც და იმ ქვეყანაშიც ხო? ერთ სიკუთ რო გავახინე თვალი პალატაში. თავზე მეດგა ვინ პირველად მომბო Artsmedia-ts nagle Viktor Doridze, საქართველოს ძელში, ეუთოში, რომელიც ვენაშია განლაგებული. ეს ძალიან სარისკუნა ბიჯი იყო, იმიტომ რომ ამის გამო ის შეიძლება და მოეხსნათ და მე იმასაც გეტყვით რომ აი ვინც მკურნალობდა, იმ ექიმებსაც კი იყო აქ ზეцоლა ხელისუფლების მიერ მაშინ საპასპორტოდან ამოიღეს piracy მონაცემები და რა რა ვიცი რა საპირებიდან არ ვიცი. ახლა კურნალობასაც გასწალავდნენ და მათი ინტერესში იყო რა თქმა უნდა რომ დогоმારોობა დასრულებული იყო ლეტალური პრეცედენტით, მაგრამ ეს უფლისნებით ასე არ მოხდა. ანუ, რა მინდა გქორო ადამიანურად მე ამ კაცთან ვარ ძალიან დავალებული და ძალიან უფასებ ამას, მაგრამ ვერ დაუფასებ იმას, რომ არჩევნები არ იყო დამთავრებული და თავისუფალ დემოკრატიის ლიდერები, დემოკრატების ლიდერები სადასხო მმართულებად გაიქცნენ. მიუატოეს პარტია აຊი ახლა მე ერთი 20 ჯერ უნდა ვიყო გაკცეული და ალბათ უნდა დედამიწაზე მქონდეს დატოუებული და უკვე იუპიტერის ორბიტაზე უნდა ვიყო გასული. დატოუეს გადეთ. თქვა კიდალებს, ანუ ამას ვერ დაუფასებ ჩემს მეგობარ ვიქტორს, რომელსაც ვიმეორებ ძალიან დიდ პატივს სემ და არ მავიწყდება ის წუთები როცა აი ეს ისტორია მოხდა, ისევე როგორც ვერც სხვაებს ვერ შეუფასებ ვიმე პარტიიდან დადებითად და ვერც ვერავის აი ილიამ თავის თავისთვის კი არ თქვა, რომ ა გვარდა სხვanerად არ ძალmits თავისთავადზე კი არ თქვა ისაც ყველა მიცოდა რომ ილია სადაც იდგა იქ იდგებოდა და იქ მოკვდებოდა და ასეც მოკვდა ის ჩვენ გითხრა ყველა ქართულს გითხრა ილიას გზა და ილიელობა ნიშნავს რას იდგე იქ სადაც გახარ იდგე იქ და იბრძоло იქ არ ითამაშო არ იხტუნაო პროსტორიი იქნებოდა რომ დარჩენილიყო საკუთარ პარტიაში და ოპოზიციაში და არავთქვა თავისთავად ეთხო და კაბინეტში თავისთავად ეთხო უბრო მეც გააკეთებდნენ ამ რეჟიმის მალე დასამთავრებლად ვიდრე ევროინტეგრაციის მინისტრი ხო ну евроинтеграция ещё до сада госзакупства самнистро თუ რომელი მინისტრიააც უცი რა სადანიშნა მანამდე იყო ბუკა პეტრიაშული თავისივე თანაგუნდელი იყო ხო ეს პარალელული სამინისტროებიც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხარჯია მილიარდებია მილიონებია ისევ მოსახლეობა საყდებეს ყველაფერი და ამას ვამბობთ რომ ეხლა ეს რამთავრობას ამტკიცებს ბიზნესმენ შეიძლება უცი მისი ბიზნეს ინტერესების დამცווה თავრობას ეხლა რო არიფიქოთ რომ ივანიშუძე რო აკრეფილი არ დააკრეფილი კიო მაგრამ ეხლა გადასძილი მაქე კეთებასში კონკრეტულ მაგალითს გეტყვით. რატო უნდა თავისი თავობა, თავისი მერი. აი ახლა მას დაສჭირდება აუცილებლად ზოპარკის ტერიტორიის შემოერთება ვერის ხეულაზე. ამისათვის მან ლაგუნა ვერე აოხრა, გააჭერა, იყიდა ყველაფერი კაცურო აუზის ჩატვリット და ნახე ტურები დარბიან, ტურები ქენ, ვებყვა, კაცი შეჭავა, მაგის მიტოებულ საწყობის შესული თბილისის ცენტრი პირველ მოსხთა. სტიკი რუბედური, შემდეგ ვებყვი მალებოდა მის ბიზნესში. მის მიერ მიტოებულ ناقით და მიტოებულ შენობაში, დრაკომიატოვა, უნდა მთელი ვერესხეობის აღება. შესაბამისად დაურეკავს ეკონომიკის მინისტრს, აი იმას რა ქვია, რაგორი ალავიძე იქნება, ხო ეხლა ნაცმოძروების სპონსორი როიყო, ეკონომიკის მინისტრს და ეტყვის რომ документები გააფორმე და აგერ ჩემ შეზღუდული პასუხუებლების საზოგადებობას გამოაფორმე, ხო? ანუ თქვა დაშიirdება ბოტანიკურ ბაღის ტერიტორიაზე თავისი შილლისთვის, რომელიც ძალიან დიდი მასშტაბური ნიჭი გამოიჩინა თურმე 50 მილიონიანი დოლარის ხმიშამძერის სტუდიისაშენება. დაურეკავს თუნისის მერს, აი, უсахოპიროვნებას, ახლა არ მიწეს არავი, ნამდვილად ეს დაემსახურა და ეტყვის რომ ახლა ეს მერის გადაწყვეტილება გამოიტონ ეს გამეფორმე. თქვა დაატკდება მილიარდები მის შემოსავლებს, გადაურეკავს კენინიგზის დეპარტამენტის თავმჯდომარეს, რომელიც მისი შულიძმა კაცია. ეს პიროვნება და ეტყვის რომ ახლა ისე დაარეგულირე, გადააზიდვი სტარიფები ნავთოპროდუქტების ბაქოდან ბათუმში, ბაქო ჯეიხანზე, ბაქო შახდენიზე, რომ მეტი შემოსავალი მიიღოს შემო დეიდაშვილმა, უჩა მამაცაშვილმა. და რა თქმა უნდა, იმ ბატონ უჩას მე ეს მილიარდები მეაქს маста физиkurat kia ara pide pide aromet gadari tskhovet ekla es sapinanso fuladi tranzaktsiebe uke gaviday zdroso chemundnebi dakondat is makhsos komunistebis zdros baka iqo ertsi sighnaghi dan megvineda is daijires tu misi mougla 10 millionit domududovs aeroportch tu nukos aeroportch da iqo ambibat ekla sad vigasmiaks ekla ulukavevi daijires segrusets ekonomikis ministri gtamis agebaze ogot kheligar mogida im pulsus გადარიცხვი და უშვეს ანგარიშო და ის ამბებში გაიშიფრა. შესაბამისად ეს ეპოქა ელექტრონიზაციის და კომპიუტერიზაციის და ეს ძალიან სწრაფად განვითარებული პროგრესული ტექნოლოგიები მოწინავე და აუცილებელი ელემენტებიდან ერთად კრიმინალებისთვისაც გამოსაყენებელია სფეროა, უფრო იულა და ხერხებია კომუნიკაციებში, ტექნოლოგია. გადაიხეცეთ, გადამულიხდებს, რა თქმა უნდა, შესაბამისად, ვთქვათ, დაშენდა, ხო, ვაგზელება, აი მაგალითს რისკუს უნდა ეს უთავობა. რისკუს უნდა ეს თავობა ბატონ ივანიშვილს. ანუ არავითარი იდე არაა, ხო, არ შეგპირებია სხვათა შორის, ამას უფასებო, არაფერი არ დაგკვირდა ეხლა. ან რა პასაგაიכתებთო და აი რა მოვიდა კონსტიტუცია. მე მგონი აიხლა უნდა დაგისვათ ეს კითხვა რა, რა საფაპირებდი, ეხლა უფრო ლოგიკური იქნება, ანუ თქვენი მოლოდინი მომდენო 4 წელს განმავლობაში. ანუ ამ კონკრეტულად ამ პარლამენტისგან, ამ დამტკიცებული ახალი მინისტრთა კაბინეტისგან. მომდენო 4 წელი თუ სრულად ჩაათავებენ ესენი თავიანთ, ასე ვთქვათ, ძალაუფლებით პროცესს საქართველოს აღარ დარჩება რა, ჯერ ხალხი გაიგreifება მასობრივად. აი ჩვენს natsionalob'shi Vince-kie vi tsodi da artsmosvlia tavshiazrat sazogaret tsasva, matchuris chveni koordinatorove partiis, ukve modian da goovnebero shomdguloba ga guziret saichovtaro, tsavidet ak ukve aranyy perspektiva araris. Shetsabamisad partiebsze araris saubari, aksaubariia khalkze is partia khalkis natsiliia. Is isevo rogort sva kategoriebs, visats vi tsnom ukve ukve imedia gvtsertot gadatsuli. Shetsabamisad chven უдва გარ ძალიან დიდ არჩეულ ისინაში არჩევნების გზით ესენი არცავლენ გამურიცხულია არავითარი საარჩევნო რეფორმა ეხლა ოპოზიციას უნდა რაღაც ერთობლივი დოკუმენტი მიიღოს ექსესისულელი ყველაფერი არის ჩხებაობა არაფერი შედეგი ამას არ იქნება მე მოუწოდებ ყველა ოპოზიციურ ძალას დაიწყოთ კონსულტაციები ერთისათვის რომ თელ საქართველოს დაუძახოთ რუსთაველის პროსპექტზე შევიკრიბოთ და მანამდე არ დავიშალოთ სანამ ივანი შვილი და მისი გუნდი არ გადაბარდება გლდანის ძინასარი დაკავების იზოლაციაში. ნოდი საანოセებთ, ანუ არასაპარლამენტო ოპოზიციას მოუწოდებთ ამისკენ. აბეღღა საპარლამენტო რომელიც შევიდა აი ამ გაყალბებულ დანაშაულულ ბრუსტუქტურაში, რომელმაც საკუთარი პრინციპები გაყიდა რომელიც გაურიგდა ივანიშვილს თქვენ ეჩურგებარებათ რომ ივანიშვილის და ნაცების გარიგება ამ ყოლაფრის აბუძველი და ეს გარიგება მიდიოდა კ აი მრავალი თვითადრე ეს გარიგება მიდიოდა საჯაროთ და ყველაზე საोत्სარი ის არის რომ შესაძაც უკანაკარიდან გამოდიოდა სოლორაკის სასახლეში ნაცმოძროობის დელეგაცია ივანიშვილისგან და იყო პтен ზალაუფლებას უსრამდენე მანდატი უნდა აიღო მეორე დღეს გამოდიოდა ივანიშვილი დაცხადებდა რომ ნათელაშვილია ალიანსში სააკაშვილთან და ნაციონალებთან და ისინი ერთად აპირებენ რევოლუციის დაწყებას. ეს უკანაკარიდან სიარულის პრეცედენტი გამახსენდა და სტალინმა დაუყენა ბრალდება ტროცკის რო, რომ შესაძლოა ლენინი იყო ძალიან ძიმედავად, უკანაკარიდან შედიოდა ტროცკი და ბუხარინი და აбеზღებდა სტალინს. მოკლედ ეს ამბავი გახმაურდა და მოკლედ რაღაც დიდი სკანდალი. ანუ უკანაკaris ისტორია განმეორდა, ოღონდ უფრო უკუგაგები და უფრო დაბიო ფიგურების და პირების მონაწილეობით. შესაბამისად, ეს ყველაფერი არის გარიგების შედეგი, რაც მოხდა. და იנახეთ ალბათ რო ცოტა დაიჭხუბეს, იქ რაღაცა კორცხელში და იქ ვერ გამოიყვეს რაღაცები, თანარჩენში არც დავაკონიათ, არც გააღალბებო უხილებია ეროვნული მოძრაობის ჩადენილი ოცნებისერმ თუ ერთად გააკეთეს, ერთად აკეთებს. აი ახლა სასაულანბავი გავიგე, ნაცმოძრაობა სამი კომისის წევრი ყავთ. თქვენ გგონიათ, ნაცმოძრაობა ერთი პარტია, იქ არა ქვია? პარლამენტში? სამი ყოფილან, მათ შორის გიგი წერეთელის მამასაც დაურეგისტრიებია პარტია, რომ კომისის წევრი აიღოთ. დეკიდემ გულ მოღაშქე პარტიის კომისიის წევრს იღებს. ანუ კანონით ეკუთვნის ერთი კომისიის წევრი და მანიპულაციების გზით ეს შემოძრო მეც გამეკეთებინა. და რეგისტრიდებოდით ცალკე პარტიად მე ცალკე, გაგაგუგავაც ცალკე დაანჩენი პარტიის ხარმცხოვლობები და ოთხთ კომისიის წევრს ავიღებდით. ეს არის ელემენტარული სიხალბე, თაღლითობა და დანაშაულებრივი ქმედება, რომელსაც გამოძიება უნდა დაიწყოს. რომელსაც უკვე გამოძიება უნდა მუშაობდეს რა. თავروضის დამტკიცებაზე გვაქვს საუბარი. ჟურნალ დესერტაციანები პარტიები შემოვივარდნენ პირდაპირ და მე მე უნდა გავუყო თანხა თანხა მორავის ჩაწერილ პარტიებს სასაური არა ეს ყველაფერი ახალ პარლამენტს ახალ თამშდომარაზე რას ფიქრობთ ირაკლი კობახიძე როგორ გითხრათ ახლა მე მამამისს ვიცნობ გიას ჩვენ ერთად ვიყავით პარლამენტში ძალიან ისეთი კეთილი пироვნება და უვნებელი пироვნება მამამისის და იმედია რომ შვილიც ასეთი გამოდგება თუმცა მისი რიტორიკა მაინც და მაინც მის ახალგაზრდა ლასაკს არ უხდება, ეთყობა ეს ივანი შვილმა ასავლა და უთხრა უფრო მკაცრ უნდა იყოს და პირდაპირ ამ ხილო მოცენამდე გადა დაუნდობელი უნდა იყოს და მე მას ურჩევდი რომ დაუჯეროს მამამის ადამიანებთან ურთიერთობის ხელოვნებაში. ვიდრე დაუჯეროს აი ამ ახალჩ შეძენილი პოლიტიკურボス რომელიც ადრე თუ გვიან ძალიან თულდა ამთავრებს თავის პერსპექტივას და კარიერას და თავის ოსვნებს. და უკვე დაამთავრა რეალულად ის სიმაღლე, რაც ამათ აიღეს ბორდო მოქმედებით. უკვე აღარ მოიცავს მეც სიმაღლეს. ახლა ეცება დაშვება უკვე. თანაც დაშვება არა ის ჰარმონიულად, არ მე დაგორებით. და თქვენ როდის აანონსებთ იმას, რაც ახლა განაცხადეთ რა მე გამერამდენიმე დღის წინ ეს უკვე დავანონსე, რომ ერთადერთი გზა ამ რეჟიმის მოცილების არის მასობრივი სახალხო საპროტესტო წინააღმდეგობა ეს ერთი და მეორე ექსა არის საერთაშორისო სანქციები, საერთაშორისო იზოლაცია პირადად ივანი შვილის მისანღარიშებზე ყადაღის დადება მის მილიარდების დაパティმრება ამ სიტყვის სული გაგებით ამის საფუძველი არის აი როიტერენ ყელამდე დასწებული ანგოლა გეიტით არ ერთხელ მითქმს ისი არ არის გაგਿੱდო იმ აფრიკულ ქვეყანაში თავენთ უბედურ არ იყო ფოთა სამომხალო კომიტო და ხა ამალი მეამატა ის რუსული 790 მილიონი თუ 800 მილიონი იარაღი ნო რამ შეიძლება აქვს აвиаციის შატვლით შემდგომ ამას აქვს უამრავი ოფშორულ ზონებში დაмалული კომპანიები კომპანიები რომлец ამოყარა ამერიკელ საერთაშორისო ჟურნალისტთა საგამოძიებო გუფის წევრებმა უოამრავი რომლის უკან მილიარდიანი ტანხებია გადამალული, ანუ ფულის გათეთრება შეა, კაც ოფიციალურად ფხილებული, გარდა ამისა, კაც ოფიციალურად ხელში აქვს შაგდებული ოქრო საბადო, რომელიც თვითეული ჩვენი მოქალაქის არსებობისა და პენსიის და ხელფასის და რუკმაპურის წარო უნდა იყოს წესი და რიგით და ჩანჩაიგდო ხელში როგორ ააფეთკა სოფლიოში ცნობილი კულტურის ზეგლი სააღდრისი საგდრისის საბადო ეს ის პერიოდია როცა მან ადამიანები აдногоდა ფერად ლიტონს როდესაც შეამდინერეთში ის ის იყო იქმნებოდა კალაკები და ბაბირონში თქვენ ფიქრობთ რომ კულტურის მინისტრის კულტურის მინისტრის არის დამნაშავე კულტურის მინისტრი როგორ არის დამნაშავე როცა ის ციხეში უნდა ისდეს და ამიტომ არ ვაძლევთ ხმას ახლა ახლა არის კადრები ახლა მაგისტკანც ეს არის გასაზგებლობის საჭიროება ივანის აფეთკება და დაასახელოთ ახლა ხო არ შეიძლება ერთნერა დავსაჯოთ ა უშუალოდ მკვლელი და თქვა რო გარგანაცხადა მკვლელობის თავობაზე განუცხადებლოაზე ადამიანი. მკვლეს ეხლა მეტეაკუთნის, ხო? უმაღლესი საჟელე კუთნის. მკვლელი საღდრისის, მკვლელი ქართული კულტურის და მკვლელი იმ მოსახლეობის, ვინც იქ დაზიანდა, აი ამაფეთქებების შედეგად мериცი თქვენ რო იღიაწის დაწამოება ოქროს მოპოვებას იყენებენ მომცამლებ ნივთიერებებს იმისათვის რომ ოქრო გამოიყოს იმ მადანიდან და მთელი რეგიონი მთელი კაზრეთი მთელი ბოლნისი მთელი დმანისის რაიონი არის მოცამული გაzdilia kiboti სისხლის გათეთრებით დაავადებულთა რაოდენობა sarkomi დაავადებულთა რაოდენობა არ ვიცი თქვენ ყოფილი ხართ თუ არა კაზრეთში 1 საათი რო ჩახვალ აი მაგ დასახლებაში უკვე თავის ტკივილი იწყება იმიტომ რომ სუნთქავ არა ჟანგბადს არამედ بابათიეთ ნიორი სუნი აქვს ჰაერს ეს ის ნივთერება ყოფილა რომელიც ამディდრებს იმ ოკროშმადას უკვე გასულია ჰაერში და აი პრაქტიკულად ეკოლოგიური გენოციდი შეუქნა იმ მოსახლეობას აი მის საფეთქმები დივანიშურმა და შესაძ შორის ესაც შესაძ შორის უდანაშაულია ესაც საფუძველია რომ აი ეს ბოროტ მოქმედი სოფლის ისტორიაში არ ნახული ბოროტ მოქმედი გასულ ზგებაში იქნება მსცემული ეხლა მე სტატისტიკას გავეცანი კიდე აქцамუსლის წინ სასაული ამბავი წავიكتبე თუმცა ამას ვარაუდობდი რომ ასე ικნებოდა, აიხლა ასეთ ხაჭახს ვინ დაისვავს თავზე რომელიერ და რომელი ქვეყანა. ჩვენ ვარ ძალიან კეთეშობილი და დისულოვანი. ესე იგი ჩინეთში 251 მილიარდერია და თანაც კანוניრად გამდიდრებული, იმიტომ რომ ეგ გავითვალისწინოთ კომპარტია ხელმძღვანელი ზარა და დახვითეს პოლიბიუროს წევრი ამას წინოთ, იმიტომ რომ ვიღაც ინგლისელი ბიზნესმენისგან ქთამ ეიღო და რაღაცა გარიგება დადო და ხრეტავენ მოამრავ პარტიულ ფუნქციონერს კორუფციის გამო. ხო 251 მილიარდერიდან მათ ხელშია საერთო ეროვნული პროდუქტის რამდენი პროცენტი? 5%. მეტი არა. საქართველოს ჯარი 1 მილიარდერი ჩვენ დასაუბრდით და მის ხელშია საერთო ეროვნული პროდუქტის 35%. თქვა ყო წარმოგიდგენეთ რომ ეს ერთი ჩვენი ეროვნული ხაჭახი 251 ჩინელ მილიარდერს აჭარბებს randomind tajarobebs sakutari madita da imkonobit ras da itriya ukano. shesaba misad me viimachina ro chven tsin gvelodeba ar amato am rejimis damtavroba, saertos sakhalkhutsina amlodgobitsa da saertos jorisso izolatsiis gzita tsghadashores da chven saertos jozvarenaze da zaan serozulad mushaot amis talobase. da minda githkat rom ekskluzivistase tko me geobnebid amas gushen viigebt google satavo ofisiidan gartkhilebas. ეს ტექსტი შემიძლია გამოგგზავნო თუ არიფიქოთ რაღაცას ვაჭარო რომ თქვენს ელექტრონულ ფოსტაზე რომელსაც ვაცარმოებთ მიმოწერებს საერთაშორისო ორგანიზაციებთან ჰაგის ტრიბუნალზე შეთანხმილი გვაქვს ივანიშვილის ძინა ამდე სარჩელი აი ამ ანგოლაგეიტისა და სააღდრი საპეტქმების გამო და ვითხოვთ მის ანგარიშების დაყადაღებას და ისევე როგორც ვიზიტების მომზადება და თქვა ეხლა მალე ეს საინტერესო ვიზიტი მექნებოდა გაიგებთ მაგასაც აი ამ დღეებში ამერიკის შეერთებულ შტატებში და ახლა ეს ნორა ექსკლუზივიც მაგრამ მაგ თემები ხდებით პირდაპირ. ნუ ახლა ტრამპს უშუალო და არა, მაგრამ იქც თ ალბათ რომ ტრამპის ფავრუბაში ცენტრალური სადაზვოო სამართალო დირექტორი მაიკ პომბეო ჩვენი მეგობარია. ისევე როგორც ტრამპის ფავრუბაში იუსტიციის მინისტრი და გენერალური პროკურორი ალაბამის სენატორი სეშენი არის ჩვენი მეგობარი. ამაზე სიუჟეტებიც უნდა იყოს თქვენთან, ჩვენი შეხსادراتა და უთერთობის. და შესაბამისად Google-ის სათავო ოფისი გაფრთხილებს გუშინ რომ თქვენი ა იმის გატეხვას, მაილის გატეხვას, ფოსტის გატეხვას ცდილობენ სამთავრობო hackerები და გამოაცვალეთ პაროლი. რომელი ქვეყნის არის, ხო მითხეთ? არა. ნუ ახლა რომელი ქვეყანას აინტერესებს ჩვენი ეს გატეხვა? გამოაცვალეთ გუში პაროლი და დღეს კიდევ მოვიდა გაფრთხილება. როგკძელდება hackerების მცდელობა თქვენი მაილის გატეხვის, ასეთი საფრთხე მოზდით თქვენი კლიენტების 0.5%-ზე ნაკლებს, ან ძან ცოტა პროცენტს და შეცვალეთ კოდი. ახლა იმ ჯერ მომიჩვენა შესოლეს კოდის დღეს ზეგრიტი გაგძელდა. ეხლა თუ იმანიშვილი და მის კიბერ დამნაშავეთა ჯგუფს იმის იმედი აქვს რომ იმ ჩვენი მაილის გატეხვით რამეს გვავნებს და ჩვენი ბრძოლის ეფექტურობას შეენელებს იმისათვის რომ ისინი დავამხოთ მოვაცილოთ აკაურობას ძალიან ღმა ჩემცდარა ერთს გადახავთ მეორეს გაგვხსნით მეორეს გადახავთ მიასელს გაგვხსნით ბოლოსა ბოლს ხელით ჩაა და მაინც ამውთხრით დიდი მადლობა ეს იყო პრიორიტეტი გიგი გასვიანთან ერთად ჩვენი სტუმარი იყო შალვანა თელაშვილი მეგენシュვიდობები დახარხა